საეკლესიო ტრადიცია და ისტორიული წყაროები ნიქოზის 1500-წლოვანი ისტორიის მქონე სამღვდელმთავროს დაარსებას წმინდა მეფე ვახტანგ გორგასალს უკავშირებს. როგორც ვიცით, მან საეკლესიო რეფორმის შედეგად 12 ახალი საეპისკოპოსო დააფუძნა. შემდეგი ლიახუს გაღმა ნიქოს ეკლესია ღვთაებისაე დიდი აღაშენა. გორგასალ ყო საეპისკოპოსოდ და დასუა ეპისკოპოსი. ნიქოზი იყო დიდი ქალაქი. საქმეს იყო რა, ნიქოზი გადიოდა მრავალი გზა. შეიძლება ითქვას, რომ საერთაშორისო მნიშვნელობის გზა გადიოდა. მათ შორის ერთ-ერთი გზა უერთებდა მცხეთას, ჩრდილო კავკასიას. ერთი გზა გადიოდა და უერთებდა ნიქოზის გავლით ქართლს, უერთებდა რაჭას და მთიანეთს. და ამიტომაც აქ იყო დიდი საქალაქო ურბანისტული ცენტრი, იყო მისი ერთი ნაწილი, იყო დღევანდელი ცხინვალიც. ანუ ნიქოზი იყო ქალაქი, ხოლო ცხინვალი იყო მისი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, გარეუბანი ან სოფელი. ნიქოზის საკათედრო ტაძარში ანისვედებს წმინდა პირველი მოწამე რაზდენი, რომელიც იყო ვახტანგ მეფის მეუღლის აღმზრდელი. ვახტანგ მეფის მეუღლე ჩამორჯანდა მაშინ სპარსეთიდან, მას ჩამოყვა სახლეული თავისი და მისი აღმზრდელით ჩამორჯანდა, მაშინ ჩამოვიდა საქართველოში და მის ცხოვრებაში. ესე ვკითხულობთ, რომ როდესაც ნახა მან სარწმუნოება ქრისტიანული, საქართველოში იწყლა უგული მისი ქრისტეს სიყვარულით და მოემზადა და მოინათლა, ბოლოს აი ქრისტიანობა მიიღო. შემდეგ ესე მოწამებრივად აღესრულა წმინდა რაზდენი. იგი წრომში ეწამა და წრომიდან აქ გადმოასვენებინა მეფე ვახტანგმა ქოში და ზუსტი ადგილი ჩვენ არ ვიცით, ან არის ესე იგი ტრაპეზის ქვეშ საკურთხეველში, ან ჩრდილოეთ ნაწილში ეკლესიისა. ეროვნული და სახელმწიფოებრივი თვითშეგნების აღორძინებისა და გამტკიცების საქმეში უმნიშვნელოვანეს როლს წმინდა მეფე სწორედ ეკლესიის ძლიერებაში ხედავდა. ნიშანდობლივია ის ფაქტიც, რომ სწორედ აქ, ნიქოსში არსებობდა მაზდეანური სალოცავი საგზებელი ცეცხლისაი, რაც იმის ხაზგასმას წარმოადგენს, რომ აქ შეგნებულად ფუძნდება საეკლესიო კათედრა. ცნობილი ფაქტია, რომ რაზდენი იყო დიდი სპარსი დიდებული, იგი ეწამა ქრისტიანობისათვის და წმინდა რაზდენის ცხოვრება არის ანტიმაზდიანური სულისკვეთებით დაწერილი ნაწარმოები. და სწორედ ამან განაპირობა ვახტანგ გორგასლის არჩევანი, სწორედ ნიქოზში გაეკეთებინა საეპარქიო საყდარი. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ ნიქოზი იყო მჭიდროდ დასახლებული ადგილი წარმართობის დროსაც, საკულტო ნაგებობად წარმართობის დროინდელი. სწორედ იმიტომ იყო ნიქოზში, რომ აქ მოსახლეობა ძალიან მჭიდროდ იყო დასახლებული. მაშინ ცხინვალი კი არ იყო ცენტრი, ცენტრი იყო ნიქოზი ფაქტობრივად და ბუნებრივია, რომ ნიქოზში დაარსა ვახტანგ გორგასალმა და ნიქოზი გახადა საეპარქიო ცენტრი. და წმინდა რაზდენის მოწამებრივ ღვაწლს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ მოსახლეობაში იგი დიდი პოპულარობით სარგებლობდა, ეს გახლდათ სპარსი დიდებული და ეს უნდა ყოფილიყო მისაბაძი მაგალითი ქართველი მოსახლეობისათვის, რომ უცხოელი დამპყრობელი გადმოვიდა ესე ვთქვათ ქრისტიანულ სარწმუნოებაზე, შენ სარწმუნოებაზე და შენ კიდევ არ უნდა მიიღო მაზდეანური სარწმუნოება აი ამ მაზდეანობის მოძალეობის პირობებში. ვახტანგის დროს, ვახტანგის გამეფებისას, მანამდე დაიწყო ეს პროცესი უკვე, დაუფარავად ქადაგებენ მაზდეანები თავის რელიგიას საქართველოში. ვახტანგის დედა, ვახტანგის მამის მირდატის გარდაცვალების შემდეგ იძულებული იყო დათანხმებოდა მამამისის ბარზაბოდის რანის ათაბაგის ამ მოთხოვნას და მოგვთა უბანი ასეთი იყო სწორედ აი მცხეთაში და ეს ბინქარან მაზდეანთა ეპისკოპოსი, ასე იხსენიებს მას ვახტანგ გორგასლის ისტორიის ავტორი ჯუანშერი, როგორც ვთქვი, დაუფარავად ქადაგებს ქრისტიანობას, მაზდეანობას და ეს მაზდეანობა წვრილერში შეერია კიდეც ამასებს. აი ამის წინააღმდეგ გაილაშქრა ვახტანგმა. ვახტანგ გორგასალი სანამ მისი მთავარი აჯანყება დაიწყებოდა 80-იან წლებში, მანამდე იყო 4 თვის განმავლობაში იყო ბრძოლა ირანელების წინააღმდეგ. და ეს ბრძოლა, ეს დაპირისპირება გამოწვეული იყო სწორედ იმით, რომ ვახტანგმა ეს ბინქარან მაცდური ჩააგდო საპყრობილესაშინა და მოსრნა და განასხანა მაზდეანები საზღვართაგან ქართლისათა. 4-თვიანი ბრძოლის შემდეგ, როდესაც ვერცერთმა მხარემ ვერ მიაღწია უპირატესობას, უკვე მოილაპარაკეს მაშინ
შეთანხმდნენ იმაზე, აი ვახტანგის სიტყვები არის, რომ არის ღმერთა თქვენდა ცეცხლი და იყოს ღმერთა თქვენდა ქრისტე. სწორედ წმინდა მეფის ეპოქაში აშენდა აქ პირველი ტაძარი, რომელმაც ჩვენამდე თავდაპირველი სახით ვერ მოაღწია. თუმცა კი მისმა კედლებმა შემოგვინახა მეხუთე საუკუნის მეორე ნახევრის ზაქარია პირველეპისკოპოსის წარწერა. პროფესორი ნოდარ შოშიაშვილი ქართული წარწერების კორპუსის პირველ ტომში მეხუთე საუკუნის მეორე ნახევრით ათარიღებს და ქართულ ეპიგრაფიკულ ძეგლებში, ანუ ქართულ ლაპიდარიუმში ერთ-ერთ უძველეს ქართულ წარწერად ასახელებს. წარწერა ძალზე საინტერესოა არა მარტო პალეოგრაფიული, არამედ წყაროთ მცოდნეობითი თვალსაზრისითაც, რადგან აქ დასახელებულია პირველი ნიქოზელი ეპისკოპოსი, რაც იმის მაუწყებელია, რომ ნიქოზელ მღვდელმთავართა ქრონოლოგიურ რიგში ზაქარია პირველ ადგილს იკავებს. ამ თვალსაზრისით ეს წარწერა მდიდარი საისტორიო წყაროა. მეხუთე საუკუნის წარწერას წინუზის ჯვარი, აი ეს ჯვარი არის ქრისტეს სიმბოლური გამოსახულება. გვაქვს ასევე ასეთი ტექნიკური ნიშანი ქრისტიანული ტექსტების დაწყების ჯვარის გარდა, ასევე ქანწილი, ანუ წილქანი. ეს ბერძნულიდან არის ორივე შემოსული, როგორც გითხარი, ჯვარი აღნიშნავს ქრისტეს სიმბოლურ გამოსახულებას, ორი ქრისტესი, და ქანწილი კიდე ეს არის ინიციალები, ასე ვთქვათ, აი პირველი ორი ასო ბერძნულიდან შემოსული, ქრისტესი ქ და რ ორიდან შემოსული. აი საინტერესო დეტალია, იმიტომ რომ ასეთი ხანწილები ხელნაწერებში მაგალითად მხოლოდ მე-9 საუკუნიდან ხდებოდა. აი ეკლესიაზე კიდე, ეკლესიის წარწერაში დაფიქსირებულია უკვე მე-5 საუკუნიდან. ნიქოზელი მღვდელმთავრის სამწყსო ძალზე ვრცელი იყო. იგი არა მარტო ქართლის ისტორიული ზედა სოფლის ტერიტორიის დიდ ნაწილს მოიცავდა, არამედ როგორც ვახუშტი ბაგრატიონი გვამცნობს, ნიქოზელი კავკასიათა, დვალთა და აწ ოსეთად წოდებულსა საკმაოდ მოზრდილ მთის რეგიონსაც ფლობდა. ძალიან აქტიური მოღვაწეები იყვნენ ნიქოზელები, იმიტომ რომ ისინი, ასე იგი, შიდა ქართლის გარდა მათი იურისდიქცია ვრცელდებოდა რაჭაზე და ვრცელდებოდა ასევე დვალეთზე. და შემდგომში საერთოდ ნიქოზელის მეშვეობით ხდებოდა ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის გავლენის გავრცელება ჩრდილოეთ კავკასიაში. ნიქოზელ მღვდელმთავარს ქვეყნის წინაშე უდიდესი მისია ჰქონდა დაკისრებული. ის იყო არა მარტო მაღალი იერარქიის ღვთისმსახური, არამედ ქვეყნის ერთიანობის საიმედო დამცველიც. ნიქოზელი მღვდელმთავრის ძველ სამწყსოში, ჩრდილო კავკასიის ტერიტორიაზე დღემდე არსებობს ძველი ქართული ქრისტიანული კერების ნაშთი. ისტორიული ვითარების გამო ქართული მოდგმის, დვალების ძველი საცხოვრისი, დვალეთი დღეს ქართველთაგან დაცლილია. თუმცა მაღნარ დვალეთსა და მის ჩრდილოეთით ქართულ ეკლესიათაგან შემორჩენილია ზრაუგდონის ხეობაში მდებარე ხოზიტა მარიამის, ანუ ღვთისმშობლის ტაძარი, ასევე სოფელ ნუზალის ეკლესია. მამისონის უღელტეხილიდან ვიდრე შეიძლება ითქვას დარიალის უღელტეხილამდე ვრცელი ეს ძალზე მთიანი რეგიონი შედიოდა ნიქოზელი ეპისკოპოსის სამწყსოში, მაგრამ გამორჩეული იყო აქედან დვალეთი. დვალეთი იყო ერთ-ერთი რეგიონი საქართველოში, როგორც არის დღევანდელი თქვათ რაჭა, ლეჩხუმი, სვანეთი, აი ესეთი მსგავსი ადგილი იყო დვალეთი. ის ყოველთვის საქართველოს შემადგენლობაში შედიოდა და შეიძლება ითქვას, რომ დვალეთი შედიოდა თვითონ საქართველოს პირველი რესპუბლიკა, როცა შეიქმნა შემდგომ მეოცე საუკუნეში 1918 წელს, 21 წლამდე საქართველოს სახელმწიფოს შემადგენლობაში შედიოდა, მაგრამ შემდგომ რუსეთის ფედერაციამ, ასე ვთქვათ, დვალეთი მიიტაცა საქართველოდან. ეს არის ძალზე კარგი ქვეყანა, მე თვითონ ვარ ნამყოფი, ვიყავი იქ. ეს არის თათა შორის მოქცეული ძალზე ნაყოფიერი ადგილი.
და აქ არის მრავალი სოფელი ისტორიულად და მრავალი ქალაქი არსებობდა დვალეთში. მათ შორის მაგალითად კასრი იყო გამორჩეული, აქ იყო კასრელების ცნობილი საგვარეულო, აქ იყო არის ეკლესიები დღესაც არ შემორჩენილი და თვითონ დვალები იყვნენ ქრისტიანები, ქართველი ქრისტიანები. ჩვენ ყავს უამრავი დვალი წმინდანი, უამრავი დვალი მორწმუნე, კალიგრაფი, მათ შორის ძველი წიგნების გადამწერები. მაგალითად მათ შორის ერთ-ერთი ცნობილი არის მაგალითად ნიკოლოზ დვალი, ესე მე-14 საუკუნეში. ის დაიბადა დვალეთში, სოფელ წეიში, დღესაც არსებობს ეს სოფელი და მისმა მშობლებმა ის შეწირეს მუცლიდანვე უფალ ღმერთს და ამზადებდნენ ბერობისათვის და მან მერე თქვენ გახსოვთ როგორი თავი დადო და მოსკოვში ის აწამეს და წმინდანი არის ჩვენ ეკლესიისა. ჩვენ იმის თქვა გვინდა, რომ დვალეთი იყო ქრისტიანული ქვეყანა, ჩვენი სამწყსო იყო, ნიქოზელის სამწყსო იყო. ეს რეგიონი არის ძალიან მდიდარი ქართული ეპიგრაფიკული მასალით. ზოგადად თუ შევაფასებთ ზოგადად ეპიგრაფიკულ ძეგლებს და მათ ენობრივ კლასიფიკაციას მოვახდენთ, შედარება არ შეიძლება ქართულენოვანი ეპიგრაფიკული მასალისა სხვა ენოვან ეპიგრაფიკულ ძეგლებთან. აქ ეპიგრაფიკული ძეგლებიდან ჩვენ გვაქვს მხოლოდ ბერძნული ენაზე დაცული და ისიც ძალიან მცირე რაოდენობისა. გაცილებით მეტი რაოდენობის არის ეს დაუშვათ აფხაზეთში ბერძნულენოვანი წარწერები, თუმცა იქ 150-ზე მეტი ქართული წარწერა ხდება. წერილობითი კულტურა ამ რეგიონისა იყო ქართულენოვანი, ადგილობრივი მოსახლეობა თავიანთი თავის იდენტობას ახდენდა ქართულ ენაზე და უფალს შენდობას თხოვდა ქართულ ენაზე. ანუ ხუროთმოძღვარი, მეფე, ქტიტორი, უბრალო მლოცველი, მშენებელი, ყველა არის ქართულენოვანი და ჩვენთვის ახლა მნიშვნელობა არ აქვს გენეტიკურად ვინ იყვნენ იქ მოსახლე ადამიანები, მთავარია რომ ისინი ქართული კულტურის ნაწილი არის ეს ადამიანები და ქართულ კულტურას ქნიან ისინი. მე-19 საუკუნეთა მიჯნაზე მრავალი გაჭირვების მიუხედავად ნიქოზის ეპარქია ბოლო დრომდე არსებობდა და მისი იურისდიქციის საზღვრები საკმაოდ ვრცელი იყო. 1811 წელს საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმების შემდგომ უძველესი სამწყსო ერთიანი ქართლის ეპარქიის შემადგენლობაში შევიდა. მას მერე აქ, ამ დალოცულ კუთხეში, ქვეყნისა და ეკლესიისთვის თავდადებული არაერთი მოღვაწე თუ წმინდანი აღიზარდა. პატრიარქი კირიონი არის, აი ფემონ ნიქოზელი არის ის. ნიქოზელია და ეს ჩვენი სამრევლო სახლიც სწორედ მის სახელზე გვაქვს. წმინდა პატრიარქი კირიონის სახელობის არის ჩვენი ეს სამრევლო სახლი. სკოლა, ჩვენი ხელოვნების სკოლა არის წმინდა ალექსანდრე ოქროპირიძის სახელობისა, რომელიც წმინდანი არის ასევე და დისებიდან იყო წმინდა ალექსანდრე ამ სოფლიდან, აი სამი სასულიერო პირი არის გამოსული იერარქი. წმინდა ალექსანდრე ოქროპირიძე, წმინდანი პიროსი ოქროპირიძე, ეპისკოპოსი და პატრიარქი ლეონიდე ძმიშვილი იყო ალექსანდრე ოქროპირიძისა. ასევე ერედში ერედველი იყო ჩვენი საყვარელი ბეთანიელი მამებიდან ერთ-ერთი. რომ აღარაფერი ვთქვათ იკორთის მთავარანგელოს და ტაძარში დაკრძალულ გმირებზე, წმინდა მოწამე შალვა და ელისბარგსნის ერისთავებსა და დიდ მოწამე ბიძინა ჩოლოყაშვილზე, რომელთა წმინდა ნაწილებიც წმინდა შალვას მეუღლემ სპარსეთიდან ჩამოასვენებინა საქართველოში. საბჭოთა პერიოდში, ისევე როგორც მთელ საქართველოში, ამ კუთხეშიც მოიშალა საეკლესიო ცხოვრება. აღარ ფუნქციონირებდა არც ერთი ტაძარი. თუმცა რწმენა ხალხში კვლავ ძალუმად ბედქავდა. გასული საუკუნის 70-იან წლებში, როცა სასულიერო პირები მთელ საქართველოში თითზე ჩამოსათვლელნი იყვნენ, ამ ცირერიცხოვან სამღვდულო დასში სამი სასულიერო პირი სწორედ დიდი ლიახვის ხეობის მკვიდრი გახდათ, თანაც ერთი ოჯახის წევრები: არქიმანდრიტი სოკრატე ჭულუხიძე, მისი ძმა აწ გარდაცვლილი დეკანოზი წყალობა და მათი დისშვილი ღვდელი კონსტანტინე. ნიქოზის 1500-ლოვანი საეპისკოპოსოს აღდგენა მისი უწმიდესობის დიდი ძალისხმევით მხოლოდ 1995 წლის 5 აპრილს გახდა შესაძლებელი და მას ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქია ეწოდა.
ცხინვალი საერთოდ აგენ მოგვიანო პერიოდში ხდება ცენტრი. ცხინვალი უფრო მჭიდრო დასახლებული რეგიონი არის, უფრო მჭიდრო დასახლებული ქალაქი ხდება, ანუ ქალაქის ცენტრის გადანაცვლება ცნობილი ფაქტი არის შუა საუკუნეებისათვის და ბუნებრივია, რომ დღეს ცხინვალელი ნიქოზელი ეპისკოპოსის ეპისკოპოს ქვია ცხინვალი ნიქოზელ ცხინვალელი ეპისკოპოსი. Და ეს ბუნებრივადაც მიმაჩნია და აქ სადაო მგონი არაფერი არ უნდა იყოს. სამღვდელმთავროს აღდგენის დღიდან მისი მწყემსთავარია მიტროპოლიტი ისაი. აქედან მოყოლებული უძველეს ეპარქიაში სასულიერო აღორძინება დაიწყო. ამოქმედდა რამდენიმე ტაძარი, დაარსდა მონასტრები. ხელი დაესხა ახალ სასულიერო პირებს. წინ კიდევ უფრო დიდი მიზნები იყო, მაგრამ 2008 წლის აგვისტოში დატრიალებულმა მოვლენებმა ყველაფერი თავდაყირა დააყენა. ეპარქიის მთელი ტერიტორიიდან განდევნილი აქაურობის ძირძველი მკვიდრი, ქართული მოსახლეობა. დანგრეული და გადამწვარია რამდენიმე ათეული ქართული სოფელი. მეუფე ისაიამ ძალიან დიდი ახსნილობით საქმიანობა გააჩაღა თვითონ ხეობაში, დიდი ლიახვის ხეობაში, ქართველების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. და აღადგინა რამოდენიმე ეკლესია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სოფელ თამარაშენში, დიდი ივანე მაჩაბლის სახლ-მუზეუმის გვერდით, ლიახვის პირას, ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების სახელობის დიდი ბაზილიკა, რომელიც ფაქტიურად დამთავრებული იყო. და დეკემბერში, 4 დეკემბერს, ტაძრის დღესასწაულის დღეს, ვაპირებდით მის საზეიმო კურთხევას. მაგრამ აგვისტოსმა ეს ჩვენი მიზნები და გეგმები წყალს გაატანა. იმასაც დავამატებ, რომ ახალგორის რაიონში დღესაც ჩვენს იურისდიქციაშია, იქ აქვს მონასტერი, რამოდენიმე დედათა მონასტერი სხვათა შორის, და მეუფე ისაიას ყოველთვის კონტაქტი აქვს, ეხლაც იქ იმყოფება, ახალ ორში იმყოფება და თვითონ ღებულობს მონაწილეობას მშენებლობაში, იქ მონასტერის მშენებლობაში. ისე რომ თუნდაც ის ფაქტი, რომ ერთი რაიონში მაინც შევინარჩუნეთ ჩვენი ეკლესიის იურისდიქცია, ესეც შეიძლება ითქვას დიდ მიღწევად ითვლება. მეუფე ისაია შეიძლება ვთქვათ, რომ სახითაც მიაგავს ძველ ქართველ მოღვაწე მამებს, სახითაც, გარეგნობითაც, იერითაც და ბუნებითაც. რომ ხედავ მეუფე ისაიას, ასე გონდა გაცოცხლდა მეექვსე, მეშვიდე, მეორე საუკუნეები და ღვაწლითაც სწორედ მათ მიაგავს და ჩვენ ვსურვებთ, რომ და ბევრდებით უფალყმეს, რომ მშვიდობა და სიმხნევა მიანიჭოს ჩვენ ძიფას მეუფე ისაიას.